დღეს ვართ ძალიან უბედნიერესი ოჯახი. ისეთი საჩუქარი გაგვიკეთა კოკა-კოლამ ახალ წელს, რომ არ ვიცი, ამაზე უკეთეს ალბათ ვერც ვინატრებდით. მე მგონი ისეთი ჟრიამულია თქვენთან, მე მგონი უკვე ხვდებით რატომაც გირეკავთ, ხო? დიახ, დიახ, ვიცი. აბა რა მოიგეთ თქვენ თვითონ თუ გვეტყვით? მინი კუპერი ხო? კი, ნამდვილად თქვენ მოიგეთ მინი კუპერი. დღეს ჩატარდა და დასრულდა Coca-Cola-ს ოფიციალური მესამე გათამაშება. გათამაშების თემატიკა არის შემდეგნაირი, რომ Coca-Cola-ს თავსახურის ქვეშ აღმოშენილი კოდი მომხმარებლებმა უნდა შეიყვანოს ჩვენს ოფიციალურ აპლიკაციაში და დასაჩუქრდეს როგორც დაგროვებული ქულებით, ასევე ყოველი ერთი შეყვანილი კოდი ნიშნავს ერთი გათამაშების ბილეთს. დღეს დასრულდა ესეთი გათამაშება უკვე რიგით მესამე და დასაჩუქრდნენ ექვსი მთავარი გამარჯვებული. აქედან ერთ-ერთი დასაჩუქრდა ჩვენი გრანდიოზული მთავარი პრიზით, რომელიც იყო მინი კუპერის მანქანა. ძალიან ბევრი ბილეთი გვქონდა, ზუსტი რაოდენობა არ მახსოვს, ეხლა სიმართლე რო გითხრათ, მაგრამ ძალიან ბევრი ბილეთი. აი აქტიურად ვიყავით ძალიან ჩართულები, მეგობრებიც გვეხმარებოდნენ და ოჯახიც და ყველა. აი საუკეთესო წლის დასაწყისია ჩვენთვის და არ ვიცი, ემოციების ქვეშ ვართ ჯერ კიდევ, ბოლომდე ვერ გავიაზრეთ, აი ეს რამხელა ბედნიერებაა ჩვენს თავს. ეს იყო ყველაზე უფრო საახალწლო და საშობაო ისტორია ჩემს შემთხვევაში, იმიტომ რომ მქონდა მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბილეთი, ისიც ძალიან მთხოვა დედამ რომ დამესკანერებინა. დავასკანერეთ და ერთადერთხელ მხოლოდ. და აი საერთოდ უკვე ეგ ამბავი აღარც მახსოვდა, როცა დამირეკეს და აი ძალიან ძალიან გამახარეს. შეხედეთ, რამხელა სიხარული და ბედნიერება მივანიჭეთ ოჯახს, შეხედეთ იმ მოგებულები ვინც არიან, ვინც ჩართული იყო ჩვენ ამ დიდ კამპანიაში. ეს არის რა, სიხარული რომ მივანიჭოთ ერთმანეთს. რითი გამოვხატავთ ჩვენ ამ შემთხვევაში რაღაც პრიზებით გამოვხატეთ. თქვენ შეიძლება სხვანაირად გამოხატოთ, ამიტომ დიდი დატვირთვას ვანიჭებთ, იმიტომ რომ ადამიანებს ვანიჭებთ სიხარულს. ეს არის და ეს. მინდა ვთქვა, რომ ყველა გამარჯვებული ძალიან გახარებულია, ძალიან გახარებულები ვართ Coca-Cola-ს თანამშრომლები, რომ ესეთი მაღალი ჩართულობა იყო ამ გათამაშებაში და მინდა გადავცეთ ჩვენ მაყურებელს, მომხმარებელს, რომ ეს არ იქნება ბოლო გათამაშება. Coca-Cola-ს დაგეგმილი აქვს წლის განმავლობაში ძალიან ბევრი აქტივობა, საჩუქრები, გათამაშებები და ყველას მოვუწოდებ, რომ აქტიურად ჩაერთონ ამ ჩვენს აქტივობებში.